გამარჯობათ, ქვენ უყურებთ მთავარს 11-ზე ახალ ამბებს ნინო გიგაური გააგაცნობთ. Თბილისში შექმნილ სატრანსპორტო კოლაფსთან დაკავშირებით მარშალ გელოვანის გამზირზე ნაციონალურმა მოძრაობამ აქცია პერფორმანსი გამართა. Პროტესტი შეეხებოდა ფაქტს, რომ თბილისის ქუჩებში ავტომობილების გადაადგილება ბოლო დროს განსაკუთრებულად გაძნელდა. ოპოზიციონერებმა კახა კალაძეს გაცემული დაპირება შეახსენეს, რომლის მიხედვითაც აქ ხიდი და ესტაკადა უნდა აშენებულიყო, რაც გარკვეულწილად მოძრაობას განტვირთავდა. Თუმცა ეს დაპირება ამ დრომდე არ შესრულებულა. Eu credavat imisa, rom cahi calat, tbilisis biugetna, ovelzleura, nahevar miliard arzemez, harjav, sa transporta, da sa gzo, infrastructurism, da se regebe tvis, tgomareuba, mimartulevi, haratum, jubesteba, simteba, ovelzleura, da practiculat, cahi calat, sa sobe biscamo, am calat și cadeat gile baris, tsarmo udgeneli, arastoli, sa transport politic biscamo, da canu horțiele bui, infrastructurul proiecte biscamo, am calat și aris, mutmivi, sa sobe bi, rațaris, carda didi disconfortisa, haeri, da pinzurebis, ertertim, tavari, tsaro. Am იმყოფებით მარშალ გელოვანის გამზირზე, იქ სადაც უნდა აშენებულიყო ორდონიანი ესტაკადა და დაკიდული ხიდი, რომელიც მნიშვნელოვნად განტვირთავდა მეფხვიდან მოყვის მიმდებარე სატრანსპორტო კოლაფს, თუმცა პირდაპირ მნიშვნელობით კახი კალაძემ ეს დაკიდული ხიდი დაიკიდა და დღეს აქ არანაირი სამუშაოები არ მიმდინარეობს, მაშინ როცა 2017 წლის წინა საარჩევნო დაპირებებში კახი კალაძე ერთ-ერთი მთავარი დაპირება იყო სწორედ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. Რა ეტაპზეა შოვის ტრაგედიის საქმის გამოძიება? Პარტია ლელო მოითხოვს დაუყოვნებლივ გასაჯაროვდეს საქმის მასალები და საზოგადოებას გააცნონ, თუ რა გააკეთა ამ დრომდე გამოძიებამ. ლელო ცენტრალურ ოფისში ლევან სამუში აკეთებს ახლა ამ თემაზე განცხადებას და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მოგესალმებით. Tvoebi gavida, mogesalmebit, tvoebi gavida, showis, ubedurebisa da tragedija, da, rusuli helisuplebis, mier, aranaeri, pasuhi, gamodziebastan, dakavširebit, tu rogor mimdinareobs, rusuli gamodzieba, čuen aragobs. Mogesenebat rom, lelom, და უხონებლივ მიმართა საგამოძიებო ორგანოებს და პროკურატურას, რომ დაწყებულიყო გამოძიება შესაბამისი რელევანტური საგამოძიებო უფლებამოსილი საგამოძიებო ორგანოს მხრიდან, პროკურატურის მხრიდან, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ გამოძიება მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროში და რუსული ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ გამოძიება ჩაიფარცხოს და მიჩუმართდეს და საზოგადოების საფრთხეში ყურადღება იქნას გადატანილი. ლელო მოითხოვს და მოუწოდებს შესაბამის ორგანოებს, გამოძიების წარმოებელ ორგანოს, ეგრეთ წოდებული გამოძიება სადაც მიმდინარეობს და რუსული გამოძიების ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობას, რუსულ ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ დაუყოვნებლივ გასაჯაროვდეს გამოძიების მიმდინარეობის შედეგები და ეცნობო საზოგადოებას, თუ რა ეტაპზე და როგორ მიმდინარეობს გამოძიება. ასევე მოითხოვს დაუყოვნებლივ გასაჯაროვდეს თერმული დრონის ღამის დრონებზეა საუბარი, რომელიც ამომცნობია და შეუძლია მოიცნოს ღამის მუშაობის შედეგად ადამიანები, ამ შემთხვევაში გაჭირებაში ყოფი ადამიანები, დაუყოვნებლივ გასაჯაროვდეს თერმული დრონის ჩანაწერები, გასაჯაროვდეს ტრაგედიის პირველივე ღამის პირველივე წამებიდან, ეს უნდა იქნას აუცილებლად გასაჯაროვებული, საზოგადოებას მოახსენონ ამ შემთხვევაში გამოძიების შედეგად, ეგრეთ წოდებული გამოძიების შედეგად, რა დადგინდა, დადგინდა თუ არა ის, რომ ვინ იყო პასუხისგებელი იმასთან დაკავშირებით, რომ არ განთავსდა ადრეული გაფრთხილების სისტემები. აქედან გამომდინარე, ლელო მოუწოდებს ეგრეთ წოდებულ რუსულ გამოძიებას დაუხონებლივ იქნას გამოძიების შედეგები და ეს ამის პრეცედენტები არსებობს ბუნებრივია და ლელო არც ერთ შემთხვევაში არ მიცემს შესაძლებლობას და უფლებას მიიჩქვალოს გამოძიება და აქედან გამომდინარე ყოველწუთიერად, ყოველდღიურად ჩვენ ამ საქმეს მიყვებით ბოლომდე, რათა გარკვეული იქნას სიმართლე, ვინაიდან ამდენი ადამიანია დაღუპული, ხოლო
თვეები გავიდა და ხელისუფლების მხრიდან არანაირი ხმა გამოძიების შესახებ არ არის. Მადლობა ყურადღებისათვის. Ლევან სამუშიას უსმენდით თქვენ, რომელიც მოითხოვს, რომ შოვის ტრაგედიის საქმესთან დაკავშირებით გამოძიებამ უფრო მეტი დეტალი გაასაჯაროს. Დავაგრძელებთ გამოშვებას. Თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის რექტორს ნანა შარიქაძეს რექტორობის 4-წლიანი ვადა ამოეწურა. Შარიქაძემ Facebook-ზე ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა, სადაც 4-წლიანი მუშაობა შეაჯამა და თქვა, რომ კონსერვატორიისთვის აკადემიური თავისუფლება და ავტონომიურობა კვლავ გამოწვევად რჩება. Სწორედ ნანა შარიქაძე იყო ერთ-ერთი, ვისაც თეა წულუკიანის რეპრესიული რეფორმები შეეხო. Კულტურის მინისტრმა კონსერვატორიაში რექტორის არჩევის წესი შეცვალა და პირდაპირ თქვა, რომ მართველის შეცვლას აპირებდა. მანამდე კი შარიქაძე იყო ასევე ერთ-ერთი, ვინც მწვავედ აკრიტიკებდა კულტურის სფეროში თეა წულუკიანის მიერ გატარებულ რეფორმებს და თავის კრიტიკულ პოზიციას ღია დაფიქსირებდა. Არ მახსენდება ბოლოს როდის მუშაობდით მშვიდ კეთილგანწყობილ გარემოში, მაგრამ მახსენდება კულტურის სამინისტროში დახურულ კარს მიღმა შეხვედრა, რომლის მსგავსიც მხოლოდ არქივში მაქვს წაკითხული. Ხედველობაში მაქვს 2023 წლის 11 აპრილი და მისი შემდგომი პერიოდი, ურთულესი პერსონალურად ჩემთვის. იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩემთან ერთად ესწრებოდნენ იმ შეხვედრას და ალბათ იმათთვისაც, ვინც ამ ომში ბრმა იარაღად გამოიყენეს ან თავიანთი სურვილით გამოაყენებინეს თავი. Ჯერა რომ მოვადრო, როცა 11 აპრილის შეხვედრაზე მყოფნი იტყვიან, რომ იქ არ ყოფილან და მაინც ფიქრობ, რომ ყველაზე დიდი ფასი იმ დღეს თქვენ გადაიხადეთ. ჩემს აზრზე კვლავაც ვრჩები, რომ აკადემიური თავისუფლება და ავტონომიურობა კვლავ გამოწვევად რჩება კონსერვატორიისთვის, როგორც არ უნდა შეიფუთოს ის. რეფორმა კი ნამდვილად გასატარებელია, ოღონდ სისტემაში, და ურიგო არ იქნებოდა მისი კულტურის სამინისტროდან დაწყება. Უკვე მესამე წელია მშობლების საჯარო სკოლების მშენებლობის დასრულებას მოითხოვენ. ნაძალადევის რაიონში ჯერ კიდევ არ არის დასრულებული 5 სკოლის მშენებლობა. მოსწავლეებს კი საცხოვრებელი სახლიდან მოშორებით სპეციალური ტრანსპორტით უწევთ სიარული, რაც დამატებით დროსთან და ხარჯთან არის დაკავშირებული. ბავშვების მშობლები აქციებს აანონსებენ და მოითხოვენ მშენებლობის შემსრულებელი კომპანიების პასუხისმგებლობის საკითხი, დადგეს, რადგან ეჭობენ, რომ საქმე არაკომპეტენტურობასთან და კორუფციულ გარიგებასთან გვაქვს. ეს არის მშობლების მხრიდან უკიდურესი ნაბიჯი, არავის არ სიამოვნებს გამოსულ აქციების გამართვა. რა თქმა უნდა, ყველა მიესალმება მშენებლობას, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, მაგრამ ეს არ უნდა ხორციელდებოდეს წლების განმავლობაში. არ უნდა ჭირდებოდეს ერთი სამსართულიანი სკოლის აშენებას 3 და 4 წელი. პარალიზებულია ნაძალადევის რაიონში სწავლის პროცესი და ანალოგიური მდგომარეობაა თბილისის ბევრ რაიონში. ყველა ტენდერი აბსოლუტურად მოგებული აქვს ერთ კომპანიას, ეს არის შეპესე Time Service. სახელმწიფო ბიუჯეტიდან მათთვის გადახდილია დაახლოებით 15 მილიონი ლარი. სახალხო დამცველმა შესაძლოა ეგრეთ წოდებული კარვების კანონი საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივროს. მანამდე კი ლევან იოსელიანმა 3 მოსმენით მიღებული კანონპროექტი ელთოოდირს გადაუგზავნა და პასუხის მოლოდინშია. ოპოზიცია მორიგ რუსულ კანონს თავისუფალი სიტყვის შეზღუდვისა და გამოხატვის თავისუფლების ჩახშობის მცდელობა დაფასებს. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ პრეზიდენტის მხრიდან კანონზე ვეტოს დადება გამართლებულია, თუმცა უცნობის ხელისუფლებას არც მისი დააძლევა გაუჭირდება. ამიტომ კანონის ჩაგდების ერთადერთ გზად ოცნების ოპონენტებს დასავლეთის შეფასებები და ვენეციის კომისიის შენიშვნები მიაჩნიათ. ეს კანონი აძლევს უფლებას პოლიციელს, დისკრეციულ უფლებას, შეუზღუდვა უფლებას, რომ თვითონ გადაწყვიტოს სად არის საფრთხე და შესაბამისად დააშალოს მანიფესტაცია, დაიჭიროს მანიფესტანტები, ჩამოართვას ის ინვენტარი, რომელიც არის, ეს იქნება სცენა, ხმის გამაძლიერებელი კამერა, ვიდეო კამერა და ასე შემდეგ. ვემხროდით ვეტოს. პრეზიდენტის ეს ნაბიჯი არის სწორი, ეს ნაბიჯი არის პოლიტიკური ნაბიჯი. კანონი, რომელიც კარვებს კრძალავს და არა რევოლუციებს ან ბომბების ჩადებას, არის თავისი შინაარსით აბსურდული. კარგია, რომ ქალბატონო პრეზიდენტმა ამას მაინც დაადო ვეტო, თუმცა ქართულ ცნებას ყავს საკმარისი დეპუტატები, რომ გადალახოს. და ერთადერთი გზა, რომელიც დარჩა, რომ ქართულ ცნებას უკან წააღებინებს ამ კანონს, ალბათ იქნება, რომ ანვენციის კომისიან ან დასავლეთთან რაც ეს შეფასება წამოვიდეს. ქართულ ოცნებას ოპოზიციურად განწყობილი ტელევიზიებისთვის ცენზურის დადება და მათი გაჩუმება უნდა. სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების წინააღმდეგ მორიგი იერიში კი ხელისუფლებას საბოლოო ჯამში ძალიან ძვირად დაუჯდება. ასე აფასებენ ოპოზიციაში მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს და დარწმუნებულნი არიან, რომ ინიცირებული კანონპროექტი მაუწყებლობის უფლებამოსილებას ნიშნულოვნად ზღუდავს. ეს არის ძალიან ცხადი
cenzurist, da, canonul nu este mistelubă, თავისუფალ სიტყვაზე და გამოხატვის თავისუფლებაზე მორიგი ერიში ქართული ოცნების მხრიდან, რომელიც ძალიან ძვირად დაუჯდება ამ ხელისუფლებას და ბუნებრივია ვერ გამოიღებს შედეგს, რადგან ადამიანებს და მათ თავისუფალ სიტყვას ეს ხელისუფლება ამ რუსული და ძველმოდური მეთოდებით ვერ გააჩერებს. Sul proizrdeba საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროპის ქვეყნებიდან დეპორტაციის საფრთხე. Ქართველების სამშობლოში დაჩქარებული წესით გამოშვებაზე ახლა უკვე გერმანიის კანცლერი ალაპარაკდა ოლაფ შოლცი გერმანული გამოცემა შპიგელისთვის მიცემულ ინტერვიუში პირდაპირ ამბობს, რომ გერმანია არალეგალური მიგრანტების მიმართ კონტროლს გაამკაცრებს. Ქართველი პოლიტოლოგები დარწმუნებულნი არიან, რომ რადგან ბოლო დროს საქართველოს მთავრობა ევროკავშირს უმტკიცებს, რომ საქართველო უსაფრთხო ქვეყანაა და ადამიანის უფლებები დაცულია, გერმანიას კიდევ უფრო მეტი argumenti ექნება იმისთვის, რომ თავშესაფრის მთხოვნელი ქართველები გამოაძევოს. Საქართველოსა და მოლდოვის კლასიფიცირებას უსაფრთხო ქვეყნებად ვახდენთ. Ორივეს ევროკავშირის წევრობა სურს. Შესაბამისად, შეუძლებელია დავასკვნოთ ამ ქვეყნებში სისტემური დევნის არსებობა. Ვაძლიერებთ ევროკავშირის გარესაზღვრების დაცვას, რათა ევროპაში ნაკლები ხალხი შემოვიდეს და შევთანხმდით ევროკავშირში სოლიდარობის ახალ მექანიზმზე. ტოლმილები დარეგისტრირდებიან პირველ ქვეყანაში, სადაც შევლენ გერმანიისკენ დიდმასებად დაძვრის ნაცვლად. სანაცვლოდ მათ სამართლიანად გადაანაწილებენ ევროპაში. ევროპარლამენტი იმედია ამ მექანიზმს მომდევნო თვეებში მიიღებს. Სომხეთის საქართველოში სამშვიდობო მოლაპარაკებების გამართვაზე უარსაც ხედებს და აზერბაიჯანთან მოლაპარაკებებს ევროკავშირში მოითხოვს. უკავშირდება თუ არა ფაშინიანის სკეპტიციზმი საქართველოს საგარეო ვექტორის მკვეთრ ცვლილებას. Პოლიტოლოგები პირდაპირ ამბობენ, რომ ახლა საქართველო მეზობელი ქვეყნისთვის მყარ საყრდენს აღარ წარმოადგენს, რადგან ჩვენი ქვეყნის მიერ აღებული საგარეო კურსი ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. რეგიონული თანამშრომლობის 3+3 ფორმატის შეხვედრაში კი საქართველო მონაწილეობას არც წელს მიიღებს. Დღეს თეირანში გამართება. Რატომ თქვა უარი სომხეთმა საქართველოს საშუამავლო მისიაზე? ბუნებრივია, წინა პლანზე მოდის უნდობლობის საკითხი. გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო თვეების მანძილზე საქართველოს ხელისუფლება სულ უფრო პოზიციონირებს როგორც რუსეთის პარტნიორი, მაშინ რატომ იღებს სომხეთი მონაწილეობას ამ ფორმატში? არ დაგვაუწყდეს, რომ სომხეთისთვის ირანი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი იყო. ესე ხელაღებით სომხეთი რუსეთთან ერთად ირანსაც ვერ მოიძულებს. Rapas გამშვები პუნქტიდან ღაზის სექტორში ჰუმანიტარული დახმარებით დატვირთული 14-მდე სატვირთო მანქანა შევიდა. ღაზაში დაადასტურეს, რომ ეს სატვირთო მანქანები მიიღეს და ამჟამად გადმოტვირთულია გაეროს პალესტინელი ლტოლვილების სააგენტოს ღაზის საცავებში. ცნობილია, რომ სატვირთო მანქანებს ღაზისთვის საკვები და მედიკამენტები გადაჰქონდა. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 12 საათზე. Ქეთი კვაჭანდელაძესთან ერთად დაბრუნდება.